საქართველოს ვაშინგტონ ტაიმსის ყურადღების ცენტრში ამაში, როცა შტატები ინარჩუნებს პოზიციებს სპარსეთის ყურესა და ავღანეთში, ყოფილი საბჭოთა რეგიონები ხშირად ყურადღების მიღმარჩება, თუმცა საქართველო წარმოადგენს მოვლენების ეპიცენტრს, სადაც შტატებისთვის უფრო მეტი დევს ფსონზე, ვიდრე ოდესმე. მკითხულობთ ვეს მარტინის სტატიაში. პირველი რომ თვითონ საქართველო მოხდა მათი ინტერესის წრეში, ეს უკვე მისასალმებელია. ვინაიდან რეგიონის მნიშვნელობიდან გამომდინარე საქართველოს მაინც ისინი უყურებენ როგორც წამყვან ქვეყანას კავკასიის რეგიონში და აქედანაც შანს ის ინტერესი რაც გააჩნია თქვა შეერთებულ შტატებს, იგივე რუსეთს, იგივე ჩინეს და მთლიანად ერთგვარ სტრატეგიულ გასაღებსაც უწოდებენ. რაც შეეხება თვითონ გახარიას ფაქტორს, აქ საინტერესო რომ ანალიტიკური გამოცემა უფრო ფართო ადგილს და ვრცელ ადგილს უთმობს იმას, რომ რა ხედვები გააჩნია ახალ პრემიერ-მინისტრს, ესინი უყურებენ გახარიას როგორც პიროვნებას, რომელიც ამ ხედვასთან ერთად გარკვეული მექანიზმებიც აქვს წარმოდგენილი, თუ როგორ უნდა გადაიჭრას ესა თუ ის საკითხები და აქაც კიდევ ერთ კარგ ანალიტიკურ ცნობას ვხედავთ ჩვენ ამის შესახებ და საბოლოო ჯამში მთლიანობაში რო ვთქვათ, ეს არის ძალიან პოზიტიური გამოხმაურება. საგულისხმო სტატია, იმიტომ რომ აქ საუბარია არა მარტო პრემიერ-მინისტრზე, ახალ პრემიერ-მინისტრზე საქართველოს, არამედ მთლიანად გეოპოლიტიკურ სიტუაციაზე, რომელიც ყალიბდება დღეს სამხრეთ კავკასიაში და ამ დროს ისეთმა პატარა ქვეყანამ როგორც საქართველოა, ჩემი აზრით უნდა გამოიჩინოს ძალიან დიდი სიფრთხილე, პრაგმატიზმი და ამავე დროს უნდა ეცადოს და შეინარჩუნოს დასავლეთაც ის მჭიდრო კავშირები და ის სტრატეგიული მოკავშირეობა, რომელიც ჩვენ გვაქვს. როგორც ჩანს, ის არის ძალიან კარგი მენეჯერი და ეს უკვე პირველ დღეებში უკვე პრინციპში შესამჩნევი იყო კიდეც და არის. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ის საგარეო პოლიტიკაც იქნება ძალიან პრაგმატული და ეფექტური.